პირველი წიგნი, რომელმაც კითხვა შემოყვარა, იყო თურბიონი გნერი სილის ქალაქი. იმიტომ რომ ის წიგნი მოგვითხრობს ბევრ საცილო ამბავზე და სადაც ძალიან ბევრი საინტერესო პერსონაჟი ცხოვრობს. ჩემთვის გარემოს მნიშვნელობა არ აქვს, მთავარია წიგნი იყოს საინტერესო. მე დღის განმავლობაში რამდენჯერ მოვკითხულობ წიგნს. საუზმისას, საუზმის წინ, სკოლაში შესწავლების დროს და საშლის მიმდევრა ძილის წინ. ჩემს ყველაზე დიდი გავლენა მოახდინა ჯოან როულინგის ჰარი პოტერმა, იმიტომ რომ ეს წიგნი ძალიან სახალისოა. წიგნს 7 სერია აქვს და ეს 7-ვე წიგნი იმდენ მომეწონა, თითოეული რამდენჯერმე წავიკითხე. წიგნების კითხვა ძალიან საინტერესო, ვიგებთ ბევრ ახალ რამეს, როგორ მოვიქცეთ სწორად და როგორ დავეხმაროთ სხვებს. მისი კითხვის დროს თავს ბედნიერად ვცნობ, თითქოს სხვა სამყაროში გადავდივარ. ჰარი პოტერთან, იმიტომ რომ ის არის ძალიან კეთილი, მამაცი და ყოველთვის ეხმარება მეგობრებს. ის არის ერთგული და სიმართლიანობისთვის იბრძვის. როდესაც სამყაროში ხარ, ბევრი თავგადასავალი ხდება. ამიტომ ვფიქრობ, მე და ჰარი პოტერი კარგი მეგობრები ვიქნებოდით. მე ვიტყოდი, რომ წიგნის კითხვა ძალიან სასიამოვნოა. შეიძლება წიგნის კითხვის დროს ხან კოსმოსში გაფრინდე, ხან დრაკონს მოაძნე სუქცია, ხან ზღვაში ჩახვიდე. შეიძლება თავიდან რთული ან მოსაწყენი მოგეჩვენოთ, მაგრამ მერე თუ თქვენ მოსაწონ წიგნში არჩევთ, კითხვა ძალიან შეგიყვარდებათ.